თუ გსურთ თქვენი დასვენება და უვიწყარი შთაბეჭდილებებით დატვირთოთ აუცილებელი პირობაა სასტუმრო ყურადღებით შეარჩიოთ. შავი ზღვის სანაპირო ზოლზე, შეკვეთილში, 6000 კვადრატულ მეტრზე განთავსებული სასტუმრო კოლხი სექტემბრიდან განსაკუთრებული პირობებით გიმასპინძლებთ. სასტუმრო 100-ზე მეტ სტუმარს 40 სხვადასხვა ტიპის ნომერში ანაწილებს. ლუქსი, ორკაციანი, სამკაციანი და საოჯახო ტიპის მყუდრო და კომფორტული ნომრებიდან საოცარი ხედებით დატკბებით. Გარდა ამისა, სასტუმროს ტერიტორიაზე განთავსებული კაფებარი სტუმრებს უგემრიელეს და ნატურალური პროდუქტებით დატვირთულ კერძებს სთავაზობს. სასტუმრო კოლხი სექტემბრის თვეში აგრძელებს სრული დატვირთვით მუშაობას. სასტუმროში სექტემბრის თვეში დაგხვდებათ მყუდრო საოჯახო გარემო დასვენებისთვის. სასტუმრო კოლხი განთავსებულია ზღვასთან ძალიან ახლოს, ძალიან უმოკლეს დროში შეგიძლიათ აღმოჩნდეთ ზღვის ნაპირზე. სასტუმროში ასევე სასტუმროს ტერიტორიაზე განთავსებულია კაფე ბარი, სადაც შეგიძლიათ აირჩიოთ და დააგემოთ გემრიელი გმეგრული კერძები. სასტუმროში ასევე განთავსებულია აუზი და სხვადასხვა ტიპის გასართობები, რომელიც გათვლილია ყველა ასაკის მომხმარებელზე. სასტუმროში განთავსებული გვაქვს სხვადასხვა ნომრები. ფიქრობთ, რომ ჩვენ შეგვიძლია დავაკმაყოფილოთ ნებისმიერი მომხმარებლის არჩევანი, მას შეუძლია აირჩიოს თავისთვის სასურველი ნომერი. სასტუმროში გთავაზობთ უმაღლეს მომსახურებას დაბალი ფასებით. გელოდებით სასტუმრო კოლხში. აქვეა გართობისთვის აუცილებელი პირობები: კაფე ბარი, სასტუმრო აუზი, შადრევანი, კალათბურთისა და ფეხბურთის მოედანი, საბავშვო მოედანი და პარკინგი, რომლის ვიდეო კონტროლი 24 საათის განმავლობაში მიმდინარეობს. გარდა ამისა, სასტუმრო კოლხი განსაკუთრებულ ლოკაციაზეა განთავსებული, ვინაიდან ის ახლოსაა ბლექსი არენასთან და დენდროლოგიურ პარკთან. ფაქტობრივად არც ერთ სასტუმროს არ აქვს ესეთი აუზი და ესე ძალიან მნიშვნელოვანია. პლუს ყავს სამი შვილი და ამათვის ეს მნიშვნელოვანია, დიდი ეზო და აუზი და ეს ფართი პირობებში. კიდევ არის ძალიან ძალიან გემრიელი კერძები, ძალიან კმაყოფილები ვართ, ძალიან კარგი ხალხია და ძალიან კომფორტული აქ დასვენება. უკვე მე 4 წელია რაც სასტუმრო კოლხში ვისვენებ. ძალიან მომწონს თვითონ გარემო, ვინაიდან ძალიან კომფორტულად ვართ ბავშვებთან ერთად. ორნაბიჩი გვაქვს ზღვა სილიანი, რომელიც ჯანმრთელობისთვისაც ძალიან სასარგებლოა. გარდა ამისა გვაქვს აუზი, ბლექსი არენა, გვერდზე მუსიკოსთა პარკი და რაც მთავარია დენდროლოგიური პარკი გვაქვს. ახლა რითიც ძალიან ნებივრობთ ყოველდღიურად. ძალიან მომწონს კვება, კომფორტი, მომსახურეობა გვაქვს ძალიან კარგი. პრინციპში ყველას ვურჩევ ჩამოვიდე სასტუმრო კოლხში, ვინაიდან იპოვიან სრულ იდილიას და კომფორტს ამ სასტუმროში. არის ადგილი, სადაც კომპლექსურად ისვენებს ადამიანი, ერთობა, არის ბედნიერი, არის არაჩვეულებრივი მომსახურეობა, გარემო, რომელიც ყოველთვის გამშვიდებს, მომსახურე პერსონალი ამ არაჩვეულებრივი სასტუმროში, რომელიც გააძლევს იმის საშუალებას, რომ ის შენთვის განკუთვნილი თავისუფალი დრო ამომწურავად გაატარო ბედნიერად და აქედან წახვიდე ძალიან კმაყოფილი. მე ვირჩევ სასტუმრო კოლხს უკვე მრავალი წელია და ვიმედოვნებ, რომ კიდევ ბევრჯერ ვიქნები ამ არაჩვეულებრივი სასტუმროს სტუმარი. სექტემბრიდან სასტუმრო კოლხი სპეციალურ ფასებს მაღალი ხარისხის მომსახურებასთან ერთად გთავაზობთ, რაც ნამდვილად არის უპრეცედენტო კომფორტი და დაუვიწყარი დასვენების უტყუარი გარანტი შავი ზღვის სანაპირო ზოლზე.